კახეთში სიმინდის ყანებს მავნებელი ანადგურებს სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლის ინფორმაციით. საშიში მავნებელი, ხვატარი, გურჯაანის მუნიციპალიტეტში 2000 ჰექტარზე დათესილ სიმინდსაც შეესია. რის გამოც მოსავლის დაახლოებით 5-10% გაანადგურა. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ფერმერებს დახმარება გაუწია და საკუთარი ტექნიკითა და სახსრებით სიმინდის ნარგავები ქიმიური საშუალებებით დაამუშავა. მავნებელი, ხვატარი ძალიან საშიში მწერია. თუ ყანების დამუშავება დროულად არ მოხდება, შესაძლოა მოსავალი სრულად გაანადგუროს. ანუ ბასილაშვილი მოსახლეობას ურჩევს ყანების სპეციალური ქიმიკატებით დაამუშაონ. სიმინდის ისეთი მავნებელი, როგორიც არის ხვატარი, გაჩნდა გურჯაანის მუნიციპალიტეტში დაახლოებით რამოდენიმე დღის წინ და ჩვენ სურსათის უნებლობამ, სოფლის მეურნეობის სამინისტრომ და სოფლის განვითარების სააგენტომ ერთობლივად გადაწყვიტა, რომ ხალხს დახმარებოდნენ და შეეწამლათ სიმინდი ამ მავნებლის საწინააღმდეგოდ. ეს სამუშაო ძალიან ეფექტურია. ის მატლები სულ რამდენიმე დღეში, არც კი უნდა სულ რამდენიმე დღე, ერთი დღე წყვეტს მოქმედებას, კვდება და ის შემდგომ მავნებლობას ბუნებრივია სიკვდილის შემდეგ ვეღარ განაგრძობს.